ისეთი რანკინგი ვიპოვე მეგობრებო, გაგიჟდებით. ვირჩევ არ არსებულ სნექებს. ანუ ეგეთები არ არსებობს, უბრალოდ ალბათ არ ვიცი. თვითონ TikTok-ის მომგონებელმა მოიფიქრეს თუ არ ვიცი, მოკლედ რაღაცა სასწაული გველის წინ, ამიტომ მოდით ბოლომდე ვუყუროთ აუცილებლად. სნიკერსი ბანანით და მარწყვით. Limited edition. <laughs> გემრიელი იქნებოდა განა, რას იტყვით? მეოთხეზე დავაყენებდი, გავსინჯავდი. ორეო ჩიფსის გემოთი? არ მომეწონებოდა მე მგონი მეექვსეზე. Reese's peanut butter chocolate. გემრიელი იქნება, მე მიყვარს ესეთები. Biscoff popcorn, პოპკორნი ბისკვიტის გემით. არა მგონია მეცხრეზე. Galaxy, დუბაის შოკოლადის გემოთი, რაღაც ამასეთი. მერვეზე, არ ვიცი. შემდეგ. ფანტა როგორც ნატურალური წვენი. მეშვიდეზე. ლესიც, ტკბილიც, მჟავეც და სპაისიც. ანუ ცხარე. ტკბილი ლესი მე არ მომეწონებოდა. შემდეგ ჩიფსი ორეოს გემოთი. აა როგორ ვაფშე? არ ვიცი. კაი, მესამეზე. პირველი და მეხუთე გადამრჩა. ნახოთ. Reese's, არ ვიცი, Reese's საერთოდ არ გამისინჯავს რა არის, მაგრამ Reese's იქნება კენკრის გემოთი. წესით გემრიელი უნდა იყოს, რაც არის რაღაცა ტკბილეული, ხო? M&M's-ი, მაგრამ Sour Flay Oreo წერია? Flay Oreo? ზემოთ რა წერია? Sour Flay, არ ვიცი რა არის. მეხუთეზე. საინტერესო იყო და რა თქმა უნდა გონება ტვინი, რა ვიცი, დამეშალა მაგაზე ფიქრით თუ რანაირი გემო შეიძლება ყოფილიყო ერთობაში. ძალიან მომეწონა ბევრი ლაიქები, კომენტარები და გამიზარებ. პაკა.